ო, უსაყვარლეს გაბრიელ სირბილაძეს მივესალმები შორეული ლაპლანდიიდან. ჩემო გაბრიელ, რომ იცოდე, ელფებმა შენზე რა საოცარი ამბები მიამბეს. ჩვენი გაბრიელი ძალიან ჭკვიანი, კეთილი და ცოტათი ცელქი ბიჭიაო. ძალიან უყვარს ფიგურების გამოჭრა და მანქანებით თამაშიო. ხატვა ხომ ისე კარგად გამოსდის, ისე მეტი არ შეიძლებაო. ყოჩაღ, ჩემო ბიჭო, ყოჩაღ, ასე გააგრძელე. ცოტა გამიკვირდა რომ გავიგე, გაბრიელს ბაღში სიარული არ უნდაო. არადა მე ხომ ვიცი, ბაღში ყველას ერთი სული აქვს, მიხვიდე და გეთამაშონ. დამიჯერე, იარე ბაღში, კარგი? აი ნახე როგორ შეგიყვარდება იქაურობა. რამდენს ითამაშებ, რამდენ რამეს ისწავლი. მეც რა თქმა უნდა შევასრულებ ჩემ სიტყვას და დიდ მოტოს გამოგიგზავნი. გულთბილი სალამი შენ საუკეთესო დედიკოს და მამიკოს. ოჰო, რომ იცოდე ორივეს როგორ უყვარხარ, სულ ამბობენ, გაგვიმართლა გაბრიელისნაირი საუკეთესო შვილი რომ გვყავსო. მუდამ ყველაფერს ვიზამთ ჩვენი გაბის ბედნიერებისთვისო. ჩემო ძალიან მოსიყვარულე და თბილო გაბი. მიხარია რომ ასე გიყვარს თოვლი. სრიალიც შესანიშნავად გამოგდის და რაც მთავარია, გამორჩეულად გახარებს ახალი წელი. ახალი წელი ხომ ოცნებების ასრულებისთვის და ბედნიერებისთვის არის შექმნილი. გახსოვდეს ჩემო გაბრიელ, ძალიან ვამაყობ შენნაირი მეგობრით. ახლა კი უნდა დაგემშვიდობო. მინდა გისურვო ლამაზი სიხარულით და სიყვარულით სავსე წელი. იცოდე წინ ბევრი ჯადოსნური თავგადასავალი გელოდება. გკოცნი შენი სანტა!.